გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ დიდი ხანია ვიდეო არ დაგვიდია და დღეს არის 31 დეკემბერი. მოკლედ გილოცავთ ყველას დამდეგს, მრავალზეესწარით და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ ამ წელში, რაც წინა წელს ყველაფერი ცუდი იყო, ახლა ყველაფერი კარგი იქნება. მოკლედ დღეს ჩვენი სტუმარი არის Zurex 777 და აქვს 300-ზე მეტი ყუთი. ой, მე რა ცოტა ლეჟენდარები აქ. არა, შეიძლება დავუდეთ ლეჟენდარებს ბლომად. ხო და აუცილებლად მოკლედ სანამ დაიწყეთ ახალ ვიდეოს ყურებას, დაალაიქეთ, ავიდეთ 10000 ლაიქზე და არხიც გამოიწერეთ. და შეგვიძლია. აა ჩვენთან არიან ფროკენა, ბექა, გოგშარა და მოკლედ კაზანჯაცაა მე მგონი, ხო? კი, კი, კამადა არის ჩვენთან და იმედია რამეს დავაგდებთ. კაი, მოდი დავიწყოთ უკვე. აა ამით და ამ მოდის პატარ-პატარ რაღაცაა მოვაშო. დამავიწყე. ინდა ხანია ვიდეო არ განამიღია, ბრატ. ესე დამავიწყე რა რა უნდა გავაკეთო. იმედი, იმედი მე შეგახსენებ. არ უბრალოდ 60%-ს არ ხარ კიდე გამოწე. ვაი, მეგის დამავიწყე. აუ, მე არ იარეკილია. არა, უშავს გავიხსენებთ, ეხა ბევრი ყუთები იქნება. აა ხვალიდან ახალი პრემიუმი გამოდის. იმედია გამოვა და არ გამოვა custom crate-ი, იმიტომ რომ მეც გასახსნელი მაქვს. 300-ზე მეტი ყუთი მაქვს მეც უკვე. ეს იდიოტობები არ გვინდა. ვсё. აი ესენი გადავცო. აი გარა ტრეჟერში გადადე ბიჭო. ტრეჟერ. გეუნები დამავიწყოთ. აკ, ერთი ეს დაგვემატა და ერთიც ეს. აი. 112, 113, 83. აუ, ესენი სკიფებზე გაუშვათ ეგრევე. ჯერ ორი ცალი. აა, მაიცა, ხმარ ჩაგვიწევია ფროკენ. ჩვენ თხმას ვუარო. არა უშოს. შენი ვრალი, შენგეს შევრალი ხტარიყავი მაგდა. დავაი. ტაკ, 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 ეს რა, არა ეს არ გვინდა. და M4 და სეტი უნდა იკისროს ახლა. ოთან არაფერი არა აქ ამ აკაუნტზე მე მგონი. ხო. ჩანთა მაქვს ამის დაგდებული მე. მეტი არაფერი. სამდომ ხო? ხო. ვაი მე. აი მე. დადო. კაი. დააგდებს უეჭველი გული მე. რამდენი გამოგდის? რამდენი გვაქვს? 4 ცალი. უეჭველი უნდა დააგდოს. არაფერი. ისე აგდეს ხოლმე ხშირ შემთხვევაში აქ. ბიჭო, აი წინა supply იმენა სამჯერ დავაგდე მითიკი. წინა supply-ზე. აი ეს სამდომო ესე იქ. კი, კი, 3-4 ჯერ დავაგდე ბრატ. არაზოს არ დამიგდია და მაინტერესებს, აი, აი. სხვადასხვა აკაუნტებზე. ჩემთან არ დამიგდია არასოდეს. ვა. ვა, არ აგდებს, ხოიც შენ. აი, ხა გაისროლერტ. აუ, კლასია, ჯიები არც აქვს მე მგონი. კი, როგორ არა 7900 აქვს. ოი, ოი, რა სახე. ტაკ, 4 ცალი გამოგვდის, ეხა ჩვენ ეს M4 ჩანთა ჰელმეტი. დავაი. აა, ნორმალია. ეს კონდა. და ერთი M4 და. ეს კონდა, ოღონდ. კაი, არა უშავს. კიდე გახსენ. აა, 4 გვაქვს. ჩანთა. აი, ეს მანიც არ ქონდა, მაგრამ არც ერთი ლეჯენდარი არ დააგმა მის ზედავატი. კარგი, კარგი, რამდენი კლასიკი აგვიგროვდა ახლა ჩვენ აქ? 6 ცალი. გიჟი. ის დავიციო, არაფერი არ დაგვიგდაო თუ რა სამოდი? აუ, კიდე 6 ცალი და 150 იქნებოდა. კაი, მოდი ეს 4 გავუშვათ ჩვენ. 150 ცალი რო გააძრო ახლა ჩვენ. გული გამისკდაო. კაი, ხანი გლასიერი ცალი. გლასიერი მაგ 4 ჯერ ან 5 ჯერ დაგდებული ვიდეოში. არა, 4 ჯერ. მე ხუთე ჩემი იყო. ვა. What? ერთ ცალში. ეს ამ შანსებშია, ხო ეს? არა, არა. კი, კი, შანსებში. არა. მგონი ერთიც. მაგარი ეძა. შანსებში აგერ გიჟივთ. კაი, ეს მინდა რა. ეს ნაგანტი ზმანი, ნუ ყველაფერი გვინდა, დავაი. დროი. ერთი ცალი გავუშვა, ხო? ეს ცალი გავუშვი?
კარგი, ანუ 9 ცალი ესე უნდა გავუშვათ კიდე. 2 3 Так, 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 так. Ой, კიდე ერთი ცალი. მე მგონი, სწორედ გავაკეთე, ბრატ. მადილიდან სტრიმობ. მე მგონი, სწორედ გავაკეთე. და გააკეთე სწორედ. ეხლა. ეხლა 40 იყო რა დააჭი. დავატი. დავაი. ფასტა დავაჭი ეხლა. და ეს ლეჟენდარი უკვე დავაგდა ცოტა შორის. კიდე გვინდა. ოპა. არა აქვს გიჟივი თაგერმანქანა მოიხოდა ერთი. არაფერი. რა მე საინტერესო რა. ერთ სკიფი უნდა, ვატყობ. ექსპლოზიი ვერ დავარდა. დავაი სკიფი. უშენ გეტავოდე. მაგარია. ერთ ხუთი ლეგენდარი დააგდეს რა, ხო შეიძლება. რა? შენი ხმა რატომ ეს მის დაახმადაბა უზმო? კიდე რამეს შეატყობ. ეს კონდა. ეხა დაგიგდეს ლეგენდარს. ოპა, ეს კიდე ერთი კიდევ ერთი უეჭველი. ნაგანტი დააგდოს რა. ნაგანტი ანუ ნაგანტის სკინი არა, ეგეთი სკინი. ერთი სკიფი უნდა. ოპა, ნაგანტი მეტი და დააგდე გიჟივი ბრატ. ერთიც. არა მეტი არა უნდა. აშკარად არ უნდა მეტი. ეხა რა ქონოდა? არ ქონდა იქე, კაი. მოიცე წამ ეს ნაგანტი სანამ დამევას. ეს და ეს დავაგდეთ, ხო? ეს სამი. ამ ორი ჯერია. კაი, ფორს. აუ მაგის სეტიც გაუსწორდება მაგრად შემი გააძროს რა. ხო, და მაგათ ფერებში იქნება რა კიდე. ეგ სეტი კლიანეთისა, ხო. ეგ მაგას მაგაზია აწყობილი. აი, ეგ ჩანთა მინდა და ძალიან ძერსკია რა. ოი. ჩავა ნაგანტეთ ეგრევე გიჟივით. ოპა, კიდე ლეჟენდარი. ორღაზო, არ ქონდა ძალიან კარგი. კი, კი, გახსოვს და მაშინაც ბევრჯერ დავაგდე. კაია. так, 3 ცალი, 4 ცალი დავაგდეთ უკვე. 1 2 ცალიც კარგი იქნება. ოჩა კონცე არ ვარდება. ოპა, ხორღაზო, განდაეკეტა, ბრატ. ეს რომელია? ამას თავიც აქვს, ძერსკი სეტია ეს ძალიან. ო, ო, საუ, საუ. 5 ლეჟენდარი. ნიჯა. აუ რა ის მეორე ზმანი გააძრე. აუ ის ჩანსებში რა ძალიან ძესკია, სუჩი ბანამ გააძრე ეგეც. დავა. კიდეს მოგიდავ მომის და დავა. ეს ხო გვაქვს დააგდე რა ზმანი რა. დავა. ვაო. შამდეგი ამას დავაცხადე. ხო. აა ეს ცალი შავა. არა, კიდე. კი, არა. ბიჭო, რა მაინტერესებს? ბექ აქ ხარ? რომელი პრემიუმი იყო მახოსთან? რომელი და ის? ორნა, ოპა, ამ სეტი, ბრატ. ის შეიქო. შეიქო. არა, თავიდან ბოლომდე. მასკა კარაბინი როდოს. ხო არ ხადაო. ხო, მეც ეგა მაგ. ახაც ეგა. ხო, გამოდის ახალი. აჰა ბრატ, სეტი აიკრა გიჟივით. რა გვაჯონ ლეჯენდარი დავაგდეთ, ხო რა და. ეხ სეტი რო кай, ძაა გადასარებიც არა. ნუ, ლეჯენდარი ვაფშე არა, ხო რა და. ეს და ეს. ხო სეტია. ო, სეტი გიჟივი ბრატ, აგერ. ლეჯენდარი სეტი. მეორე ენიმა ის და. так, სად არის იარაღი ესეც დავაჭერინოთ. ნახე, იარაღი ზოი მისკინია და აქ. ეს არ გვინდა, აი ეს. და მანქანაზეც ესა. მე გადაგორის ციხე.
კაი, ია რა გაცვლი რაღმა არ გინდა დაიკიდე. უი, ჩანტა დავაგდო ტვიტელი. აგერ ეს. პრემიუმა უნდა იყიდოს ეხა რა. აუ და ეს მოვაშო ერთი წამით რა ამის დავატი. Всё, დაგვშა პრემიუმები. 43 ცალი. აა, რამდენი მეხო არ აქვს გახსნა? კი, ესალი გახსნილია. Pro Legenders და 4 უნდა აქვს, ხო? არა, 3. და მე 10 ცალს ვერ გავს. გახსნი. დაიგინე. ეხა ადგენი გავფი. ადგენი გავფი, პირველი გარანტირებულია? Так, как ра гуинда? Карабини, чанта, навис зерския, хелмети, сетები, давай. Нави ра зерския, ламази нави. Так, карабини сети ра. Ара, имас агдекс коми гарантировать зачи. Я сахаюц арвич. Я сахаюц. Опа, сманда, хорхадо. Хотдо. А, хо, кепс ეს. Су имас агдекс холме, бичи, урებს და რაღაც იდიოტობებს. Хо, хо. Вале, кайя, ეს ვაგინე, მშვენიერი ზმანი მოიყოდა. А, ეხა პირველივე гарантиრებულია, ხო ისო? კი. და მე რიგა. ო, აი ესა პირველად დავამთხვიეთ. პირველი რო გარანტირებული ამოდის. აა, უკუდი შეიძლება. მე მაგის სეტი მოაყოლოს ახლა გარანტირებულს. პროსტა მოაყოლოს. გარანტირებულზე სხვა რამე დააყოლოს ნორმალურად. და მესამე გარანტირებული. ჭადრე მაგ რა აგდებდა გარანტირებულის გარეშე, ეხა ვაფშე აღარ აგდებს პროსტა ტეხავს მაგრად. ან თუ აგდებს ერთნაირებს აგდებს. ჩანთა, ну чего, чанთა кай. Дай чанთა. Гиги. Сахацებო იმას შეიქმნის. ერთიც რამე მოაყოლე რა, მაგ სამი ლეგენდარის გარდა. რა? კარგი, კიდე ცალი ხო გვაქვს? თავი აქ დააგდა, ორი ცალი. ის თოლის ბაბუას შავი სეტი მაინც დააგდეს ეს სეტი იყოს. არა. არა. ორ ამდეჯერ ტრიალებს. ორჩა. ничего, майц ხა პრემიუმ მაშერება ვერაფერი ვერქნა, მაგრამ იქით გიჟი ვიტყარა, ბრატ. პრემიუმა საკაიფოდ ყარა ზან. ცუდი არისო. პრემიუმა საკაიფოდ არა, კლასიკა. კლასიკმა ხო რა პრემიუმა გარეკილი მაქვს, მე ნუ ვისვენ. ეს სეტი ხო აეწყო, ბრატ. ჩანთებიც დაყარა, ის ნაგანზეც სკინია. უი, უი, კიდე იმაზე დავაგდეთ, ბიჭო. SFG-ზე აი აქ. გიჟივით. აი როდი ცალი. შვენიერი, შვენიერი. აქ იდიოტობები არაფერი. და ის გობზმანი დააგდა კიდე გარანტირებული. ეს რა? როდეს კი გრენეიდია, ბიჭო ეს? საიდანაა ეს გრენეიდი? არ მახსოვს. თამამის გრენეიდი. არა, ჩვენ არ დაგვიგდია ეს. არა, ჩვენ არ დაგვიგდია, ვაფშე ვიძახ ძალიან ყვიმი აქ ემოთ. აა. მეტი რამე დავაგდეთ დარვის. აა, მოკლედ ხალხო. რაღაცები მოხოდეთ, რაღაცები, კი არა, ბლომად რაღაცები მოიხოდა ამ აკაუნტისთვის, რავი, არაფერი არ ქონდა ისეთ პონჩში და საკეთო რაღაცები დავყარეთ 300 ყუთში. მოკლედ, ჯიგრები ხართ, ვინც უყურებთ ხოლმე ვიდეოებს, ვინც ალაიქებთ, ვინც არ გიწერთ, გენაცვალეთ, გენაცვალეთ კიდევ ერთხელ. გილოცავთ დანდექს, მრავალს დაესწარით, თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. დღეს დაგემშვიდობებით და აწი კიდე დაიდება ხოლმე, თუ გამოვიდა პრემიუმი ხვალ. თუ იმედია custom credit არ იქნება, თუ გამოვიდა კიდე პრემიუმი, ახალი მეც ჩემ ვიდეოებსაც დავდებ და სხვების აკაუნტსაც შევალ და აუცილებლად გადავიღებ. მოკლედ დაგემშვიდობებით, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ეს ვიდეო, ავიდეთ 10000 ლაიქზე. აბა ჰედა, აბა ჰოთ, მადლობა ყველას და კარგად, ბაკა.